გამარჯობა, მე ვარ ანა კუჭიძე, კინორეჟისორი, პროდიუსერი და რელიგიის მკვლევარი. დღეს მინდა ვისაუბრო იმ სამ ყველაზე საუდიან ფილმზე, რომელიც კი მე სახელწოდ მინახავს. მე იმ ადამიანებს რიცხვში გავდიო, რომლებიც დღესასწაულებისთვის ირჩევენ ხოლმე თემატურ ფილმებს და ცდილობენ, რომ ჰელოვინზე საშემოდო ფილმები ნახონ, სახელწოდ სახელწოდ ფილმები და აღდგომის დღესასწაულზე, იესო ქრისტეს ცხოვრებაზე. ალბათ ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ ვცდილობ განწყობა შევიქმნა და განწყობის ყველაზე კარგი კატალიზატორი ალბათ კინოა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. სანამ გადავალ მთავარ თემაზე, დავკონკრეტდეთ რას გულისხმობ ახალ წელსში, ის რეგალიები, რომელზეც ჩვენ ახალ წელს მივაკუთვნებთ და ჩვენ და სხვა პოსტსაბჭოთა და ქვეყნები ალბათ, ეს არის ნაძვისხე, სანტა კლაუსი, თუთოულის ბაბუა, სახალხო განათლებები, გირლიანდები და ასე შემდეგ, სოფლის უმეტეს ქვეყნებში მიეკუთვნება საშობაო დღესწაულს 25 დეკემბერს, რაც ჩვენთან მოსახლეობის დიდი ნაწილი 7 იანვარს აღნიშნავს. ამიტომ შემდეგში, როდესაც სახალწლოს ვახსენებ, ხშირ შემთხვევაში ფილმებში საშობაოს მოიაზრებს. ახალი წელი, ეს არის რაღაც ერთი ციკლის დასასრული და ახალის დასაწყისი. ეს იქნება შობა 31 დეკემბერი, აღდგომა თუ ჩინური კალენდრის ახალი წელი, ყველა დაახლოებით ერთ და იგივე სიმბოლოს ატარებს და გვიყვება არა იმდენად ობიექტურად დროზე, რამდენადაც ადამიანების წარმოდგენაზე დროსთან დაკავშირებით. ეს არის ერთგვარი მისტიკური პერიოდი, ჯადოსნური პერიოდი, როდესაც ჰოლივუდურ ფილმებს დავუბჯერებთ სრულები, გისქვის სრულდება, ხოლო ბევრ ადამიანს, მათ შორის საქართველოში, სჯეროდათ, რომ ამ დღეს მიცვალებულებიც კი ბრუნდებიან უკან. პირველი სევდიანი სახალხო ფილმი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, არის ქეროლი. ეს არის 2015 წლის ფილმი, რომელიც გვიყვება 50-იანი წლების ამერიკაზე და ვერ გავიქცევით იმას, რომ რეჟისორი არის თანამედროვე და შესაბამისად ეს 50-იანი წლებიც არის თანამედროვე 2010-იანი წლები და გადმოსახედისთან დანახული. მიუხედავად ამისა, ავტორის მიერ დანახული 50-იანები ძალიან დამაჯერებელია და მათთვის, ვისაც იმ პერიოდის ამერიკაში არ უცხოვრია, ერთგვარი მოგზაურობა არის დროში. რეჟისორი იყენებს სახალხო ფერებს ფილმის განწყობის შესაქმნელად, ოღონდ ამ შემთხვევაში თანამედროვე კაშკაშა წითელის და მწვანის ნაცვლად გვთავაზობს შედარებით გაცრეცილ ტონებს, რაც განსაკუთრებულ ინტიმურ და კომფორტულ განწყობას ანიჭებს ფილმს, ჩემი აზრით. ეს არის ამბავი ქეროლზე, რომელიც იმყოფება განქორწინების პერიოდში და უწევს შვილზე შვილის მეურვეობისთვის ბრძოლა. მისი ქმარის მთავარი კომპრომატი არის მისი სექსუალური ურთიერთობები ქალებთან, რაც იმ პერიოდის ამერიკაში როგორც ავადმყოფობა იყო, რომელიც განკურნებასაც ცდილობდნენ, ასევე გარყვნილებაც. ქეროლი შვილისთვის სახალწელსა ჩუქრის აღილად შედის სათამაშობის მაღაზიაში, სადაც გაიცნობს რუნი მარას პერსონაჟს და მათ ერთმანეთ მოეწონება და ეს ფილმი შემდეგში უკვე ავითარებს მათ სასიყვარულო ურთიერთობას. მიუხედავად იმისა, რომ სხვა სივრცესა დროში ხდება ფილმი, ჩემთვის ძალიან ახლობრული გარემო შექმნა რეჟისორმა, რითიც შემაყარა ეს ფილმი. ყველაფერთან ერთად რაც მომწონს არის ის, რომ საბოლოო ჯამში ძალიან ოპტიმისტურად თავდება და ამ ოპტიმისტურ დასასრულში ქეროლი გადამწყვეტ როლს ასრულებს, რადგან მიუხედავად შემდეგი ორი ფილმისა, რომელსაც ვისაუბრებ, ეს ფინალი მთლიანად არის მთავარი პერსონაჟის გადაწყვეტილება, მისი არჩევანი. ის მზად არის, რომ ერთი ცხოვრების ციკლი, როგორც ახალ წელს შეეფერება, დაასრულოს და დაიწყოს ახალი. მას უწევს რაღაც დათმობებზე წასვლა, ბევრი პრივილეგიის დათმობა, მათ შორის შვილზე სრულფასოვანი მეურვეობისაც, რაც უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ძალიან მტკივნეული იქნებოდა მისთვის. თუმცა საბოლოო ჯამში დასასრული ახალი იმედებს აჩენს, რომ ქეროლისთვის ეს ახალი ცხოვრება ბევრად უკეთესი იქნება, ვიდრე იყო აქამდე. შემდეგი სევდიანი სახალხო ფილმი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ბრიუკეში. ეს არის შავი კომედია, რომლითაც აღნიშნე 2016 წლის დადგომა. და მეგონა, რომ რადგან შავი კომედია იყო, ძალიან მხერულად აღნიშნავდი.
თუმცა საბოლოო ჯამში ბევრი სევდაც დამიტოვა. ფილმის მოქმედება, როგორც სათაური გეუბნება ხდება ქალაქ ბრიუგეში, სადაც ორი დაქირავებული მკვლელი ჩადიან, რათა გაატარონ ორი კვირა, რადგან ერთმა დაქირავებულმა მკვლელმა რეიმ წინა დავალების შესრულების დროს შემთხვევით მოკლა ბავშვი, რაც დაქირავებული მკვლელისთვისაც კი უპატიებელი შეცდომაა. მათმა უფროსმა ისინი გამოაგზავნა ბრიუგეში, რათა დაისვენონ, დატკნენ ლამაზი ქალაქის პეიზაჟებით, რომელთაც მაგალითად რეი მოხიბლური არ არის ჩემგან განსხვავებით, და კენისგან განსხვავებით, რომელსაც ძალიან მოწონს პატარა ქალაქი, და უნდა დაელოდონ ახალ დავალებას. კენი მალე იგებს, რომ ახალი დავალება არის რეის მოკვლა და შემდეგ უკვე აღარ გავაგრძელებ, აღარ მოყვები რა რა ხდება, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვისაც არ უნახავს თვითონ ფილმში ნახოს რა ხდება და მე არ დავასპოილერო, რადგან ეს იმ ფილმების კატეგორიაში გადის, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოყვებამო თვითონ ნახოს თუ რა ხდება, და რეჟისორიც და სცენარის ავტორიც ბევრს სიურპრიზს გვირდება ფილმის განმავლობაში. ფილმის მოქმედება ხდება საახალწლო საშობაო პერიოდში, რაც აისახება ფილმში იმით, რომ არის ყველგან ფონად უამრავი საახალწლო განათება, ნაძვისხე, ზამთრის პეიზაჟები, რაც და მე პირადად ძალიან დიდ სურვილს მიჩენს, რომ ოდესმე მე ერთი ახალი წელი გავატარო ამ პატარა ქალაქში, რომელიც ამ ფილმიდან გავიცანი და შემიყვარდა. დასაწყისში, როგორც აღნიშნე, ფილმი არის შავი კომედია, რაც მოასწავებს იმას, რომ შეიძლება შემთხვევაში არ გეცოდინებათ, როდის გაიცნოთ და როდის იტიროთ, ურთიერთსაწინააღმდეგო გრძნობებს იწვევს ბევრგან. იმ ორი კვირის განმავლობაში, როდესაც რეი და კენი არიან ბრიუგეში, რეის უწევს ერთგვარად შეაჯამოს წინა წელი და შეაფასოს რა გააკეთა სწორად და რა გააკეთა არასწორად, და პრინციპში ჩვენთვის ყოველთვის ალბათ ახალი წელი ზუსტად ამასთან არის დაკავშირებული, რადგან მთავრდება რაღაცა პერიოდი ცხოვრების და ხშირად რაღაც დიდ სინანულებთან არის ხოლმე დაკავშირებული, რომ რაღაც ისე ვერ გავაკეთეთ ან პირიქით კვაღაფილების გრძნობასთან. შემდეგი ფილმი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ფილმი, რომელიც ამ სამ ფილმს შორის ალბათ ჩემთვის ყველაზე საყვარელიც არის და ყველაზე სევდიანიც, და ზოგადად გრინჩობის კოეფიციენტში ძალიან მაღალ ქულებს აიღებ, და ეს არის ბერგმანის ფანი და ალექსანდრე. არა მარტო ამ სამ ფილმს შორის, მე მგონი ბერგმანის ფილმებში ჩემთვის ყველაზე საყვარელი ფილმია. მიხვდეთ იმას, რომ ძალიან მიყვარს თვითონ ამ ადამიანის ფილმოგრაფია ზოგადად, და ამ ფილმით გადაწყვეტი აღმენიშნა 2014 წელი, რაც საბოლოო ჯამში იმით დასრულდა, რომ არანაირი სახალხო განწყობა აღარ მქონდა იმ წელს და ძალიან სევდიანად გავატარე ის ამდენიმე დღე. თვითონ ფილმის ქრონომეტრაჟიც საკმაოდ დიდი არის, არის 3 საათიანი და არსებობს კიდევ უფრო დიდი 5 საათიანი ვერსიაც. ახალი წელი ფილმის დასაწყისშივე გვხვდება, რაც ალბათ ზუსტად ამიტომ არის ეს ფილმი ასეთი სევდიანი, იმიტომ რომ სხვა ფილმებში ეს არის ახალი წლის პერიოდი, აქ კი ხედავთ, რომ ახალი წელი დადგა, ეს არის ზღაპრული პერიოდი, ნაძვისხე, დიდი ოჯახი, მოსიყვარული დედა და мама, ორი შვილი. მაგრამ ზღაპარი მარა მთავრდება, мама კუდება და ბავშვებს უწევთ ახალი ცხოვრების დაწყება სასტიკ მამინაცვალთან ერთად, რომელიც ცდილობს ბავშვებს წართვას ფანტაზიისა და უცნების უნარი და სურვილი. ფილმში გადაჭრილია ერთმანეთზე რეალობა და მაგია, ჩდებიან მოჩვენებებიც და ისეთ შეგრძნებას ტოვებს თითქოს ცუდი სიზმარი ნახე, რაც ალბათ მე მგონი ბერგმანის ფილმებისთვის ზოგადად დამახასიათებელია, ეს ცუდი სიზმრის ეფექტი. ჩემთვის ეს ფილმი არის იმ ფილმებს შორის, რომელსაც ნახავდა შემდეგ აი წლების განმავლობაში, იმეორებ გონებაში და უბრუნდები, და ერთგვარი ხანგძლივი დიალოგი არის რეჟისორთან, და ის იერსახეები და გამოსახულებები, რომელსაც ბერგმანი თავის ამ ნაშრომში გვიხატავს და გვთავაზობს, შეუძლებელია წლების განმავლობაში არ გაკვეს, თუ არა მთელი ცხოვრება ზოგადად. ყველა კადრი არის დასამახსოვრებელი, ხოლო პერსონაჟები, მათ შორის მეორე ხარისხოვნებიც არის სახასიათო და ძალიან საინტერესო და სიღრმისეული. დასაწყისშიც ვახსენე, რომ ახალ წელს გარდაცვლილთა სულები ბრუნდებიან, ამ ფილმშიც ხედავთ მოჩვენებებს,
და ეს არის რაღაც ერთგვარი გადაცხელი ჰამლეთთან მიმართებაში. მე ალბათ ამ ახალ წელს კიდე ერთხელ ნახავ ამ სამივე ფილმს, რადგან ლაპარაკის პროცესში ძალიან მომინდა და მომენატრა ვიგრძენი მონატრება. თქვენ კი გისურვებთ, რომ ქონდეთ ბედნიერი ახალი წელი, არ ვიცი საბოლოო ჯამში ამ ფილმებზე შეაჩერებთ თუ არა არჩევას, მაგრამ გისურვებთ, რომ ბევრი კარგი ფილმი გენახოთ შემდეგი წლების განმავლობაში. ლიტაგორას კი ვსურვებ ბევრ კარგ რესპონდენტს, ბევრი კარგი ფილმებით.